გამარჯობა. შეხედეთ რა ბუნება, რა ტყე, რა სილამაზე, რა სიმწვანე და აბა თუ მიხვდებით აი ამ ყველაფერს, ვინ აფუჭებს? ხო. 15 წლის მერე პირველად წამომიყვანა ტყეში პიკნიკზე. ჩემი გრიგორი ფორმაშია. და აბა თუ მიხვდებით ყველაზე მთავარი, რა დარჩა სახლში? ასანთი. რა თმინდა ასანთი დედა. 29 წლის ვიყავი საუკეთესო სკაუტად რო დამასახელეს. ეხლა ნახე მე შენ რა ცეცხლი დაგითო ჩემო სიცოცხლე. ნახე. გამაგებინე, პირველ ყოფილი ხარ. შენ არა, სად გინახავს ესე რო ანთებდნენ ცეცხლს? სად მინახავს და იმ ფილმში ტომ ჰენქსი რო თამაშობს? კუნძულზე რო არის მარტო ესე აკეთებს ის. ერთი მაესტრო მორისი ანთებს სცენაზე ცეცხლს და მეორე შენ დაანთებ აქ. არ მინდა რა. მეშალან ნერვები რა. მაგრამ შენ სანთებელა გაქვს? გამოვითიშე დადა. რა ვქნა, ადამიანი ვარ მეც და მეც მაქვს უფლება რომ გამოვითიშო რა. კაი დავანთებ ამ ცეცხს და შენ წადი და მანქანიდან ის სამწოდე გადმოიტანებით. მაგრამ რა სამწოდე შენ არ წამოიღე? სამწოდე კა დადა. დილას ხომ მოგეცი სამწოდე? მანქანაში ჩადეთქო ხომ მოგეცი? ხო, მომაწოდე. მე სად არის სამწოდე დადა?